ეროვნული სასწავლო გეგმის ცვლილებებზე მუშაობის პირველი ეტაპი დასრულდა. ახალი წესების თანახმად სკოლა უფლებამოსილია თავად განსაზღვროს, თუ რა კომპონენტები დაიანგარიშებს მოსწავლის წლიურ თუ სემესტრულ ნიშანს. სკოლა შეუძლია შეფასება გააგრძელოს ძველი, აქამდე არსებული მოდელით ან საკუთარი საჭიროებისა და მოსწავლეთა ინტერესების გათვალისწინებით განახორციელოს შესაბამისი ცვლილებები. გაუქმდა განსაზღვრული შეფასებების კომპონენტები, საკლასო, საშინაო და შემაჯამებელი. განახლებული დოკუმენტი კი მიზნად ისახავს საჯარო და კერძო სკოლებისთვის მეტი ავტონომიის მინიჭებას. Რას მოუტანს ეს ცვლილება საქართველოს განათლების სისტემას და რამდენად არიან მზად ქართული სკოლები ამ მოდელის დასანერგად? სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებ ჩვენ სტუმართან ერთად. განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილე თამარ მახარაშვილი უპასუხებს ჩვენს შეკითხვებს. მოგესალმებით, გასაუბრებთ. და მადლობა, რომ მოხვედით ჩვენთან და იღებთ მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში. მოდით პირველ რიგში განმარტოთ, რას გულისხმობს მოსწავლეზე ორიენტირებული სიღრმისეული სწავლა-სწავლება. სწორედ ეს არის ამ ცვლილებების პირველი და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პუნქტი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ და თქვენის ნებართვით ამ შეკითხვას გავცემ პასუხს. ყველაზე მთავარი, რაც ადარდებს საზოგადოებას, რისთვისაც დაისვა შეკითხვები, იმ კითხვაზე მინდა პირდაპირ უპასუხო. საკლასო დავალება არ გაუქმებულა, საშინაო დავალება არ გაუქმებულა, შემაჯამებელი შეფასება არ გაუქმებულა და მithumetes გამსაზღვრელი, ანუ ნიშნიანი შეფასება, რომელიც მეხუთე კლასის მეორე სემესტრიდან იწყება, რა თქმა უნდა, არ გაუქმებულა. მაშასა და ეროვნულმა სასწავლო გეგმამ რა ცვლილებები შეთავაზა მთლიანად სასკოლო საზოგადოებას, ეს არის ახლა მნიშვნელოვანი და შემდეგ გადავალთ, რა თქმა უნდა, სწავლასწავლების პრინციპებზე. ის, რომ სავალდებულო აღარ არის გამსაზღვრელი, ანუ ნიშნიანი შეფასების კომპონენტები, რომელიც აქამდე იყო ეროვნულ სასწავლო გეგმაში, არ ნიშნავს იმას, არამც და არამც, რომ საკლასო დავალება, საშინაო დავალება და შემაჯამებელი, აი ეს ამ კომპონენტებისგან შედგებოდა ძველ რედაქციაში და მკაცრად იყო განსაზღვრული ეს კომპონენტები, იმისაც რომ გასულიყავი გამსაზღვრელ შეფასებაზე. აი ეს კომპონენტები აღარ არის სავალდებულო გამოსაყენებლად, არ ნიშნავს იმას, რომ ეს გაუქმდა და არ შეუძლია რომ გამოიყენოს სკოლა. მაშასადამე შეკითხვა, თქმა უნდა, ესე იგი მეტი შესაძლებლობის მიცემა არის ახალი ეროვნული სასწავლო გეგმის უფრო ცვლილებების მიზანი. კარგად მინდა კიდევ ერთხელ განმარტო. სულ ორი შეფასება გვაქვს. ბატონო თავარ, მოდით მეც აი მინდა რომ კონკრეტულად ამ საკითხი გავშალოთ. ანუ წერია ასე კონკრეტულად, რომ შეუძლიათ არჩიონ სისტემა და პრინციპები თავად. აი რას ნიშნავს ეს? ანუ კი ბატონო, კიდევ ერთხელ ორი შეფასება გვაქვს სულ სკოლაში. ეს არის განმავითარებელი და გამსაზღვრული. განმავითარებელია მეხუთე კლასამდე, გამახარე, გადახარე, ყოჩა, ვარსკვლავი და ასე შემდეგ. ხოლო მეხუთე კლასის მეორე სემესტრი შემოდის ნიშნიანი შეფასება, ანუ გამსაზღვრული შეფასება. ეროვნულ სასწავლო გეგმაში ეწერა, რომ იმისათვის, რომ ნიშნიანი შეფასება, ნიშანი გამოიყვანოს მასწავლებელმა, სამი კომპონენტისგან შედგებაო. ეს არის საკლასო დავალება, საშინაო დავალება და შემაჯამებელი. ასევე, ესეც მნიშვნელოვანია, ეწერა, რომ თუ არსებობს მეორე გზა, თუ კი სკოლა მოითხოვს და დაასაბუთებს, რომ მხოლოდ შემაჯამებლით უნდა გავიდეს ნიშნიან შეფასებაზე, განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსთან შეათანხმოსო. აი ეს თავისუფლება მივეცი სკოლას, იმიტომ რომ რეალურად სკოლებისგან სულიყო უკავშირი, რომ არის ზოგიერთი საგანი ისეთი, რომ მაგალითად მოქალაქეობა საგანი, ან მუსიკა, რომ საკლასო დავალება, საშინაო დავალება და შემაჯამებელი, რაც მკაცრად იყო განსაზღვრული, ამაში ხელოვნურად ლავირებდა. ამიტომ მას მივეცით საშუალება ერთის მხრივ გნება დატოს უკვე არსებული მოდელი, რომელსაც თუ მიაჩნია საგნის მასწავლებელს, სკოლას, რომ ეს ძალიან კარგად მუშაობს, საკლასო დავალება, საშინაო და შემაჯამებელი, კი ბატონო, დატოს, მაგრამ არის ისეთი მიმართულება, მაგრამ მოქალაქეობა, რომელიც ახსენე, რომ იქ პროექტები უფრო კარგად მუშაობს. ამიტომ მას მეტი შესაძლებლობა ეძლევა ან ჩაანაცვლოს, ან გაყოს ნაკლები საკლასო, მეტი საპროექტო და ასე შემდეგ. მაშასადამე ხაზგასმით მინდა ვთქვა, არაფერი არ გაუქმებულა, იმიტომ რომ ამაზია სწორედ კითხვები, სწორედ მახარებს, რომ მასწავლებლებისგან ნაკლებად, იმიტომ რომ მასწავლებელი ძალიან კარგად გაიგეს, მაგრამ უფრო მშობლებს აი აი რადგანაც ამ თემას ამდენჯერ გავუსვით ხაზე, ნიშნავს რომ რაღაცნაირად ნეგატიური უკავშირი მიიღეთ უბრალოდ მოქალაქეების გარკვეული ნაწილისგან. აი ისიც როგორ იყო, რადგანაც კარგად ვერ არის, რომ საკლასო დავალება როგორ შეიძლება გააუქმო, საშინაო დავალება შეიძლება გააუქმო.
Հելովնուրի արգոպիտ ես պրոսեսի, հատքնոնդը սկոլա շեղուծլի է գադացգոյդ, ասմա մեղ հուղղթտեպ ես գադացգոյդ, ակացիքն է բաղուծեպատ կիտխոադա իղողուկ է, դա ամազեմին դա ասուխի գավց է, հասակ օրոլի ատուկի կոնգրատ ուլի սագնիսմի մարդուլ է, բիտա շեսած դեպելի էրց կոլաշի, կոնգրատ ումա սագանմը գադացույթ ոսրով ունդա ծուլ է բիշետ, այնա իս մասավլեպելի ծասախատ համծուլ է բաս որ ատոս շեցուալակ ոնգրատուլի կոնպոնենտ է, մաշաս ադամը, թավի սուպլեպիս միցեմիստույս, իմիսացրու խելովնուրի արիկոս պրոցեսի, կոնպոնենտ էպշի լավիր է բիսաշուալ է, բա մի վեցիտ չու են ամախալի չանած էրիկ, Համսազգրոյալի շեպասեպա, նիշտիանի շեպասեպա արսադարձ ասուլա, մես ամետ գավի մեորեպ, արսադարձ ասուլա, կոմպոնենտ էբի, ռոմենց կացրադիկո գանսազգրոյալի, այամ կոմպոնենտ էբշի մատ միեցած սաշուալ էբ անդատ Հավատան թամար, ախլա չտեպա ասետիք իտխանում, չուր ատքմոնը գավիցանից, դա թիտոյով ունգչի ծերիարոմ, սկոլաս հաղս ուպլեմա մոսիլ է բարոմ ասեմոյիք ձեր, սկոլաս չէ ուծլիարոմ ասեմոյիք ձեր, անով, թելի պասոխյուս Ակ այուցիլ է բատունդավ աղսենոտ էրդիմ թավարի թեմարում, սախեմցիպում կենիցիտնով դայից ոտ ալիան դիդի պրոցեսին, ում ասկրա խարիսկս ուզրում է գոպա, գարե խարիսկս ուզրում է գոպա, անու ավտորիզացիա։ Ես ռաս նիշնյավս Ուկ ու արիս դրոյի միսատույսրով, չու են սկոլ էբի, կիարակ ոսաս է ուտկատ թավի սուպալ ասը ուտկատ մեզ ծուրուազ է, միշու է բուլիխով, էրդի սմխրի վենդոբիկ չու են սկոլ ասը ռատքմա ունդա ծասախատ, մանկոյլ ասեք արգադիցիս Մանկոյլ ազեք արգադիցիս տավիս սաճերով է, դա գարե խարիսկ է պասեպ է եխմար է բամաս, տավիս շիտա խարիսկիս ացխովաշի, դա ասկոյլ ազեմ տավարյա, մա շեմ դեգրացիս դա իդենտիպիցիրեպս տավիս սաճերով է մի վիղոտ ես ես գանսազղուլի ամագրամ ակ սկոլա սախեմցիպո մարդո արտով էպս։ Այամասակս միշնելովա վասցավլիտ շիտախարիս խերոգորունդա ացխոսմաս վապասեպտ ավտորիզացի դեշե սաբամիսի մոնիտորինգ էպիտ, Սեպլոբա լավիրեպիս, մագրամ միկացարիս իս զիրիթադի պրինցիպ է բերոմելից ման ունդա դայիցուաս, ռատքվա ունդա սախեմցիպոս դոնեզեր չեպա, ռամդենի սաղաթի ունդայի գոսես, ռամդե սաղաթզը մետի արշեից լեպա, դասույն Հասակորոլի արիսիք տավի սուպլեպիս խարիսխի դատովուլիս, հատաց սկոլա իպովիս տավիս նիշանս, դա շեսաբամիսատ ուկատ ակ մաս լավիրեպիս աշուալ էպա եկնեպա, խվելա ես սուլիլ էպա, արի գամպիրով է բուլիմ տավարի պրինցիպի, Իրվելի կարիստորետ ես զիրիթարիս ավլաս ավլեպիս պրինցիպ է բիտա, ուպրոց խադի գաղթա, էրոնուրի սաստալու գեկմա վիստույսի ձերեպա, ես արից էրեպամ խոտ էքսպերտիստույս, դա սպեցիալիստիստույս, խվելաս ունդը կոնդ
სასკოლო საზოგადოება უნდა იყოს პროცესში ჩართული, მოსწავლეს უნდა მოუსმინო. მოსწავლემაც უნდა გაიგოს ზედა კლასების რა წერია ეროვნულ სასწავლო გეგმაში, მასწავლებელმაც უნდა გაიგოს და მშობელმაც უნდა გაიგოს. შესაბამისად დაიხვეწა უფრო ნათელი გახდა, რას ვითხოვთ, რომ ვერ გებულობდნენ პირდაპირ ვიტყვი. ძირითადად სკოლები ეს შეკითხვები მოდიოდა, ეს რას ნიშნავს, ამას ვასრულებ თუ არა. პირველი ნაწილი ასე დაიხვეწა, მეორე ნაწილი არის სტანდარტები. სხვათა შორის თქვენ ახსენეთ, რომ ერთი, თქვა, ცრულების ერთი ნაწილი განხორციელდა, აი ეს მეორე და მნიშვნელოვანი ნაწილში ეხლა ვართ ჩვენ პროცესსაც, სტანდარტების გადახედვა და რევიზია ხდება, იმიტომ რომ ისედაც უწევდა ეროვნულ სასწავლო გეგმას და მესამე ნაწილზე მინდა ეხლა გითხრათ, მესამე ნაწილი იყო სარეკომენდაციო ხასიათის, სადაც ჩვენ კონკრეტულ მაგალითებს ვკარნახობდით სკოლას, როგორ გაცრულიყო ის შედეგზე და ასე შემდეგ. ეს მთლიანად მოხსენით და მივეცით მათ თავისუფლება, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ თუ მათ დაჭირდებათ მხარდაჭერა, გაიდებით, ტრენინგებით და კონსულტაციებით, ჩვენ არ გაუწევთ. რაც შეეხება სტანდარტების რევიზიას და გადახედვას, ის დაწყებულია და გაზაფხულზე მარტი აპრილისთვის უკვე დასრულდება და რევიზირებული სტანდარტები გვექნება, რომელიც უკვე წამოწევს თემას და თქვენს ეთერში დარწმუნებული ვარ, მოგვიწევს მოსვლა, მათ შორის სახელმძღვანელოების, მათ შორის რა პრინციპებზე გადავიდა და როგორ ხდება. ამიტომ აი სწორედ სტანდარტების ფარგლებში, აი რა პრინციპით მოუწევთ. ჯერ არ არის ცვლილებები, აი სტანდარტები უნდა გადაიხედოს ჯერ. სტანდარტებში ჩამოყალიბდეს ძირითადი ბმები, როგორც ვერტიკალური, მათ შორის საგანთაშორის, ასევე ჰორიზონტალური და აი უკვე ბუნებრივად უკვე დადგება რევიზიის პროცესის დასრულების შემდეგ იქნება ეს თემა აქტუალური. კიდევ ერთ მნიშვნელოვან ცვლილებაზე უნდა ვისაუბროთ, რომელიც ალბათ დღემდე რჩება ერთ-ერთ ყველაზე რთულად მოსაგვარებელ თემად. ეს გახლავთ კვების ობიექტები სკოლებში. ამ მიმართულებითაც მოგვარებულია, შეიძლება ითქვას ეს საკითხი, რა ცვლილებები შევიდა? კვების ობიექტები, ანუ კვების ობიექტებთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ჩვენ ვითანამშრომლებთ ძალიან მნიშვნელოვნად და სერიოზულად ჯანდაცვის სამინისტროსთან, სურსათის უნებლობასთან და ეს თანამშრომლობის პრინციპში ზუსტად განსაზღვრეთ, რაც მართლა ყველას გვაწუხებდა და გვადარდებდა, რა უნდა იყიდებოდეს სასკოლო კვების ობიექტებში, რა არ შეიძლება და რა არის დასაშვები. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ეს არის ჩვენი პირველი ნაბიჯი, რომელიც ჩვენ გადავდგით და რაც შეეხება ზოგადად სასკოლო კვებას, ამაზე ჩვენი მინისტრი გიორგი ამილახვარი მინისტრის საათის ფორმატში ისაუბრებს, თუ რას აპირებს სახელმწიფო, როგორ აპირებს აი ამ პრობლემის გადაჭრას. კი ბატონო, და ასევე გარკვეული ცვლილებებია ქართულ სკოლებში ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენელი მოსწავლეებისთვისაც. ეს სიახლეების რომ გაუზიარა ჩვენს მაყურებელს რა კუთხით გულისხმობთ? აი გამოჩანი თქვენს ასე ვთქვათ პრეს რელიზ, რომელიც გავრცელდა მედიისთვის და იქ ეწერა, რომ არის რაღაცა გარკვეული სიახლეები და სიახლეები მუდმივად ეთნიკური უმცირესობების ნაწილში ცალკე ჩვენ არასოდეს არ განვიხილავთ ხოლმე. აი ამას მინდა ხაზი გაუსვა, რომ ამიტომ დავსვიხე ეს შეკითხვა. სიახლეები ეხება ყველას, მაგრამ რასაკვირველი ეთნიკური უმცირესობების ნაწილში მათ ჭირდებათ კიდევ უფრო მეტი მხარდაჭერა და განვითარება. განსაკუთრებით მახარებს ის, აქ მინდა ხაზი გაუსვა, რომ ქართული ენის სწავლების ნაწილში სწორედ ეთნიკური უმცირესობებიდან მოდის ყოველთვის, რომ უფრო უკეთესად გასწავლეთ ქართული და თქვენ იცით, რომ ჟვანიას ადმინისტრირების სკოლა ამ მიმართულებით თავის არეალს კიდევ უფრო გაშლის და ეს არის ერთ-ერთი ჩვენი პრიორიტეტი, რომელშიც არა მხოლოდ სკოლის მოსწავლეებს, არამედ მთლიანად საზოგადოებაზე თემს მიეცემა საშუალება და უკეთესად შეისწავლოს ქართული ენა. იქ სადაც მასწავლებლების ნაწილში აი ამას მინდა ხაზი გაუსვა, თქვენ იცით, რომ წელს პირველად 2023 წელს მშობლიური ენისა და ლიტერატურის მასწავლებლებს, ვინც ასწავლიდა და ასწავლის სომხურს და აზერბაიჯანულს, თავის მშობლიურ ენაზე ამ გამოცდის ჩაბარების საშუალებაც მიეცათ. ანუ ეს რას ნიშნავს? რომ მათ ასევე მიეცათ საშუალება, რომ აიმაღლონ სტატუსი და შესაბამისად ეს ყველაფერი უკვე კონვერტირდება მათ ხელფასებს. მადლობა ძალიან დიდი იმისათვის, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ საუბრობდით ეროვნულ სასწავლო გეგმაში შეტანილი ძალიან მნიშვნელოვანი სიახლეების შესახებ და სწორედ ამ თემით განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილე თამარ მახარაშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.